გამარჯობა, მე ვარ ნინო ხაჩიძე, თქვენ უყურებთ ჩემს ვიდეო ბლოგს YouTube-ის ჩემს ავეარზე. ეს ვიდეო ბლოგიც არის აუდიო ბლოგი, ანუ ჩემი შესავლის შემდეგ ჩვენს მოუსმენთ სატელეფონო საუბარს დემურ გიორხელიძესთან. თემა ეხება ისევ და ისევ უკრაინას, ოღონდ ოდნავ განსხვავებული კუთხით, კერძოდ ევროპის ერთ-ერთმა მაღალჩინოსანმა ჯოზეფ ბორელმა განაცხადა, შეცნობა უწოდა უფრო ზუსტად დაპირებას საქართველოსა და უკრაინისადმი ნატოში მიღების შესახებ და მე ბუნებრივად როგორც საქართველოს მოქალაქეს და ასევე როგორც საქართველოს უკრაინის მეგობარი და პარტნიორი ქვეყნის მოქალაქეს მიჩნდება კითხვა რატომ უნდა ვზღო ეს შეცდომები მე და ამდენად პირველი კითხვა რომელიც მიმართავ მე ბატონ დემურს არის შემდეგნაირი ევროკავშირ საბოლოო ჯამში მოუწევს თუ არა თავის შეცდომებზე პასუხის გება თუ ჩვეულებისამებრ ჩვენი და უკრაინის ტიპის სახელმწიფოების ტყავით ანაზღაურდება შეცდომები რომლებსაც ჩადიან დიდი ქვეყნები და მათ შორის ჩვენი პარტნიორი ქვეყნები ამ შეცდომების გამო რაც დაუშვა ევროკავშირმა ნატოს ევროკავშირის ნატოს ხელმძღვანელობამ რატომ უნდა ვზღო მე იმ შეცდომების საზღაური თუ საბოლოოდ თქვათ მათ მოუწევთ თუ ჩვენს ტყავზე გადაივლის ყოველთვის ყველა შეცდომის საზღაური ჩვენი შეცდომების თამადებით გადავნებდით თვალს და იცით 20 წელი მე როგორი დამოკიდებულება მქონდა საქართველოს და უკრაინის ნატოში გაწევრიანებასთან იტრო ჩემი განვლილი გზა ის რაც მე ვიცოდი რაც მიკეთებია მკარნახობდა იმას რომ ეს იყო ყველაზე საშინელი წინადადება და ყოველთვის ვამბობდი რომ ეს არის დასავლეთის ძალიან ცუდი წინადადება საქართველოსთვის იმიტომ რომ უზარმაზარ საფრთხეებს შეიცავდა გასაგებია რომ თვითონ კრემლის იმას რა ქვია ინფორმაციას ვაშერებდი პრორუსი და ასე შემდეგ ხოლმე გონება დამთხეულობის დონეა ჩემი გადასახედიდან და მე არასდროს მოვდიდები ვარ იმიტომ ჩემს უკან პასუხისგებლობა იყო და მე მინდოდა ჩემი სახელმწიფოსთვის რაღაც გამეკეთებია ყოველ შემთხვევაში საზოგადოებისთვის მიმეწოდებინა ინფორმაცია რატომ არ შეიძლებოდა რომ უკრაინა და საქართველო მიღებული ყოფილიყო ნატოში იმიტომ რომ ის იმდენად სვლიდა გეოპოლიტიკურ ლანდშაფტს რომელიც შეიძლება შეიცვალოს მხოლოდ დიდი ომის შედეგების მიხედვით როგორც ეს მოხდა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ და როდესაც შენ იცი შეუძლებელია ეხა დასავლეთი უმაღლესად მაღალი დონის ინტელექტია ის ძალიან მაღალი კლასის ანალიტიკოსები მეცნიერები ექსპერტები არიან 25 წელია ყველა მათგანი ერთხმად ამბობს ეს უგნება პოლიტიკოსებს რომ ამის გაკეთება იქნება კატასტროფა იმიტომ რომ ეს არის შეუძლებელი, რადგან ყველამ კარგად იცის რა არის მიზანი მთელი ამ ნატოს გაფართოებისა, მთელი ეს უკრაინის პლაცდარმად გამოყენების ერთადერთი სამიზნე, უკრაინა რუსეთში, უკრაინა უბრალოდ შემდეგ ვიტყვი ასეთ სახელმწიფოებს როგორც ჩვენ და უკრაინა ვართ რა შეცდომა და ყველა პლატფორმა მიმართული იყო იქეთკენ რომ რუსეთი მაქსიმალურად შეეზღუდა და მისი თქვათ დაძლების შემთხვევაში იქ გაიკეთებინათ ის რისი გაკეთებაც სურდათ ყოველთვის მთელი ამ საუკუნეების განმავლობაში და განსაკუთრებით ბოლო 10 წელი იმ კოლოსალურ სიმდიდრეებს ზედაემხარებინათ კონტროლი რომელიც რუსეთში არის მოძიებული სიმდიდრე არის 84 ტრილიონი დოლარი მხოლოდ მოძიებული და ამაზე გაჩილებით დიდი არქტიკაში სიმდიდრე.
წარმოიდგინეთ ეს თუ სახელმწიფო ლაგდება, თუ სახელმწიფო ეფექტურად იმართება, თუ სახელმწიფო საერთაშორისო პოლიტიკურ ვითარებაში ისია, რომ ითვლიან გამჯდარი, რომ ყველა საფრთხეები ორმხრივი საფრთხეები, ხო, არს არსებობს ორმხრივი საფრთხეები, ნიველირებულია და არსებობს თანხმობა, მისი განვითარების შესაძლებლობა არის კოლოსალური. Vitumetes, haos, rahat, șeudzlia, da, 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 Mainz ver shedzlo ganvitarebis sashualo donistvis. Me saerto ganvitarebaze vambob sakhmtsipis. Da, da. Ratom ver shedzlo rom sashualo doneze ganvitarebisvis Mainz miegzia. Chven socialuri fondi tsqo zalyan mishnalovania mesmisik sheiaragheba, vtkvad ragats mdidruli krevshi. Asa iseni mesmis amdeni miliarderi qolaze meti rusets da Amerikis sheertobish shtatebs qavs, kho tu arvtsdebi. Nu este de cauza de bebri. Dar ratom veri cine pse am potențial să se așemți. Da. Îmi spui rom, tot au pro grma pasuhi gătit, mă fac paralel cu gaule, britanetiz gămișare, băsăda rusul gămișare, băs rusi, halchis rusi, ruseti să așemți poz gămișare, băs. Britanele vi. Კაცლებით მაღალი თავისუფლების ხალხი იყო, მას შემდეგ განსაკუთრებით რაც მოხდა ბრიტანეთისთვის ტრაგედია და ვიღებ და პრობლემა დაიპყრო იცით რომელი საუკუნეა და მოხდა იმ საქსური, ანუ გერმანული წარმოშობის ტომების, ფრანგული წარმოშობის ტომების საბოლოოდ ფორმირება თავისუფლების მაღალი ხარისხით და ასე შემდეგ თვითონ შინაგანი კულტურა ინგლისში ძალთა ბალანსი ცალკეულ რომ იყვნენ დიდ გვარებს შორის აბსოლუტური ძალაუფლების შეუძლებლობა და ფანტასტიკური ნაბიჯი, როდესაც იოანე უმიწაწყლოს ხელი მოაწერინეს პიად ქარტიაზე. Მაშინ როცა ჩვენ 30 წლით ადრე გავანადგურეთ ყუთლუ არსლანის დაზიდუსება, საერთოდ მაშინ იმ ტომებს ებრძოდნენ, რომელიც იქ ჯერ კიდევ ჩამოუყალიბებელი ქვეყანა იყო თავისუფლების მაღალი საკითხი. Ხარისხი ძალთა თანაფარდობა ქვეყნის შიგნით და ფაქტიურად გაუყოვნებლივ მოქმედება ყველა იმ ძალის მიმართ ქვეყანაში, რომელიც ეწინააღმდეგებოდა პროგრესს. თქვენ იცით, რამხელა სისხლის ღვებია გატარებული, ინგლისს შემდეგაც ჰქონდა გარესაფრთხეები, მაგრამ ელიტის სიძლიერემ იმის გაგებამ, რომ ინგლისი უნდა ყოფილიყო ძალიან ძლიერი ჯერ კიდევ შუა საუკუნეებში, განსაკუთრებული გარდამტეხი ეს იყო აი ცნობილი ალისპერი ვარდისა და თეთრი ვარდების ბრძოლა, რომელიც ზუსტად არა, მაგრამ ასახულია იმაში, რაც ქართველებმა კარგად იციან რიჩარდ მესამეში, თუმცა ეს სწორი არ არის ისტორიულად. მე მაინტერესებდა ეს ეპოქა, იქ არის ქალბატონი მარგარეტ ბიუფორტი, რომელსაც ფანტასტიკური პოლიტიკური აუგო გამოაჩინა და ასე შემდეგ და შემდეგ უკვე თევდორების მოყვანის შემდეგ სიტუაცია დაბალანსდა ქვეყანაში. ამასობაში მოვიდა სამრეწველო რევოლუცია და დაიწყო ის, რასაც თანამედროვეობა ქვია. რუსეთ ამის მსგავსი, ანუ ერთიანი ტრაექტორია მისი კულტურული ფუძიდან ამ გამომდინარე ელიტების სისუსტე, პრინციპული განსხვავებულობა ბრიტანული ელიტებისგან, აბსოლუტური მონარქიების და აბსოლუტური ძალაუფლებების, რომ ითქვიან, კულტივირება, შეკორა,
არ მოახდინა ერსა და მით უმეტეს იმას, რასაც კრეპასნო ეპრავა და ერქვა შემდეგ და ასე შემდეგ ფაქტურად ადამიანი უფლებოდა ხალხს. განსაკუთრებული წინსვლა რუსეთს ჰქონდა 19 საუკუნის მეორე ნახევრიდან პირველ მსოფლიო ომამდე, ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე განვითარებული. მაგრამ ეხლა რაკი ასეთი მოკლე შედარება გავაკეთე და რაკი შეიმჩნა იმისა, რომ ამ ტემპით რუსეთი თუ განვითარდებოდა იქნებოდა ფანტასტიკური, ესე იგი ძლიერი ქვეყანა, უცხო ქვეყნის ძალიან სერიოზულმა სპეცსამსახურებმა, ცხადია გასაგებია პირველი დაპირისპირება, მის შორის არსებობდა 1857 წლიდან დაწყებული რუსეთის იმპერიასა და ბრიტანეთის იმპერიას შორის, რომელიც დიდი თამაშის სახელითაა ცნობილი. Soret gare zemokmedebit, soret rusetis elitebshi, gamkhirdvelobis, ai sakutari kveqnisadmi, bozmis, sidzulvilis momentebi zalyan bevrjer gautamashes, britaneleba chashales fantastikurat didi nabiji jlieri, mashin rusuli imperiisa da germanis germanuli imperiis შეთანხმება და ევროპა სხვანაირად შეიძლებოდა, ეს კატასტროფულად არაცხობდა ბრიტანელებს თავისი აგენტების მეშვეობით ეს ჩაშალა. შემდეგ რაც იქნება 1905 წლის პროვოკაცია, რომელიც ჩვენ ისტორიაში გვასწავლეს სულ სხვა მიმართულებით, სინამდვილეში ბრიტანული დაზვერვის მოწყობილი იყო 1917 წლის თებერვლის რევოლუცია, ამის უკან ბრიტანული აგენტები იყვნენ, 17 წლის რევოლუცია, ეს უკვე საერთოდ რუსეთის კატასტროფა იყო, მაშინ როცა სულ სხვა ტრაექტორია იყო, 2 მილიონი რუსული ელიტა ინტელექტუალური ჩაფლით მოწყდა თავის ქვეყანას. წარმოიდგინეთ რა, რა გიგანტური მასშტაბის სპეტაკალიზაცია. მიუხედავად ამისა, ამ კოლოსალური პოტენციალის მქონე ხალხში არსებული პოტენციალის და მომთმენა იმ ცხოვრების პირობებისა, თავისი ძალიან ძალიან ცუდი ხელისუფლებების გამო მათ მაინც შეაქმნევინა და ფაქტიურად აღორძინა ერი, რომელიც პრაქტიკულად მიწასთან იყო გასწორებული. ახლაც რაც ხდება, ესეც არის გლობალური დაპირისპირების შედეგი და ეს დაპირისპირების შედეგი წარმოიდგინეთ თქვენ ფანტასტიკურად, ჩვენ არ გვინდა გავიაზროთ რამე. 90-იანი წლების დასაწყისში რუსეთის ხელისუფლება იყო კურიოზული პრეზიდენტი ელცინი და მარიონეტული გაიდარ ჩუბაისის ჯგუფი, რომელიც აბსოლუტურად გავლენის ქვეშ იყო შეერთებული შტატების დასავლეთ. მე დღესაც ვერ გამიგია, ფაქტურად ქვეყანა მეორეჯერ იქნა დაჩოქებული მუხლებზე და მე ეხლაც ვერ გამიგია ასეთი გავლენის მქონე ქვეყანაში, როგორ მოხერხდა იმ პოტენციალის ამოქმედება შენარჩუნებული, რომელიც მეცნიერებასთან სარაკეტო და ასე შემდეგ ტექნიკასთან იყო დაკარგული. რა კი, მე ამ სფეროში მუშაობდი და მე მოურიდებლად წერ მეცნიერების მიღწევებზე და ტექნიკის მიღწევებზე, თუმცა ხშირად ისეთი ვიღაჩემი პასუხებია, რომელიც საერთოდ აზრზე არ არის არც ტექნიკაზე, არც მეცნიერებაზე, მაგრამ მეც ნაკლებმა თუხებს კოლოსალური უპირატესობას მიაღწიეს დღეს მათ სტრატეგიულ იარაღში, რომელსაც როგორც ამერიკელი ძალიან ძალიან მაღალი დონის სპეციალისტები და პროფესიონალები ამბობენ, რუსეთის ასეთი გააქტიურება დაკავშირებულია იმ მოკლევადიან ფანჯარასთან, რომელიც მას უდიდესი უპირატესობის სახით შეექმნა. იმიტომ რომ ადრე თუ გვიან ამერიკელები ამ ჩამორჩენას არანაზღაურებენ, მე ვერ გეტყვი წინასწარ რუსები რო ნაბიჯებს გადადგამენ, მაგრამ დღეს წარმოუდგენელი, აი ერთი ამერიკელი ძალიან მაღალი დონის სპეციალისტი შესანიშნავად ამბობდა, რომ წარმოუდგენელია როგორ შეძლეს ტეხასის შტატის დონის ეკონომიკა შეექმნა ის, რაც შექმნა. შექმნა ის, რაც ამერიკულ სპეციალურ სამხედრო გამოცემებში არის უმაღლეს დონეზე შეფასებული.
Мен макс агретро японови ძალიან ცნობილი პუბლიკაციები ნანახი, რომლებიც იცინოდნენ სპეციალისტები ფაქტურად იცინოდნენ, რომ ამბობენო ტექნოლოგიები არ აქვს რუსეთს და ამსაუბრ საგამებს როგორ აკეთებენ. ესე იგი, საქმე რა შეიძლება იცით, ამის პასუხი სად არის იცით? რუსეთის შინსაშინაო მოწყობა, სახელისუფლებო ელიტებისა და ხალხისადმი დამოკიდებულება ხალხის ინტერესების ფარგლებში არ მოქმედებს. განსხვავებით იმ ამერიკული და დასავლური პერიოდებისა, როცა ისინი იმ საარჩევნო სისტემის თუ იმ დემოკრატიული მოწყობის გამო იძულებული იყვნენ საზოგადოებისთვისაც რაც რაღაც ეკეთებინათ, იმიტომ რომ მეორეჯერ აღარ აირჩევდნენ მათ იქ. ასეთი შეზღუდვა რა კი არ არსებობს და ყოველთვის შეიძლება ამ მოწყობელ ინსტიტუციონალურად დაულაგებელ ქვეყანაში კონსტიტუცია მოირგოს ყველამ თავის თავზე, როგორც საქართველოში. მიუხედავად ის, რომ მაინც შესაძლოა ეს მიუთითებს ერთ რამეზე, რომ ძალიან ზუსტად ჯდება იმ ფუნდამენტალურ კანონში, რომელსაც დიდი რიცხვების კანონი ჰქვია, მე რა ხა ყოფით დონეზე, რომ მოთარგმნო ეს ძალიან ძლიერი მათემატიკური კანონი, არის ის, რომ სიდერე მრავალრიცხოვან ერში ყველაზე კრიზისულ მდგომარეობაშიც კი გამოჩნდება ის 1-2%. რომელიც პროგრესულ უნარყოფს. მცირე რიცხოვან ერებში ეს კანონი არ მოშაობს. აი პასუხი მოკლედ, თუმცა ძალიან ღრმად შეიძლება ამის ანალიზი, თუ რა მოხდება და ამ უპირატესობას რა კი რუსეთს სხვა გზა არ აქვს წინააღმდეგ შემთხვევაში მათი სახელმწიფო. უბრალოდ ეხლა კარგი ეს თუ ცუდია არ ვაფასებ. უბრალოდ იქნა უზარმაზარი საფრთხის წინაშე, მათ გადადგეს ეს ნაბიჯი და უკრაინა არის ამ პროცესის მსხვერპლი, გლობალური დაპირისპირების მსხვერპლი და ეხლა მივადე კი თავარ რა. თავარ საკი ჩვენ რატომ ვიწყლიტებით? აი ჩვენ უკრაინა, ანუ ჩვენ რატომ ვიწყლიტებით? რა კი შესაძლებელია სახელმწიფოებში, ამ პროქსი სახელმწიფოებში, რომელიც 30 წელია გაჯერებულია იმით, რომ სერიოზული დაფინანსებით იქნება პროქსი პოლიტიკური ჯგუფები, პროქსი საზოგადოებრივი ჯგუფები, პროქსი მედია და ასე შემდეგ, გლობალური დაპირისპირება როცა არ გესმის, მთელი ეს 30 წლიანი პერიოდი გაჯერებული იყო დასავლეთისა და რუსეთის დაპირისპირებაში და ეს თუ გასაწყისში არ ჩანდა საქართველოში მიმდინარე პროცესები და კარგად მიუთითებდა იმაზე, თუ რა დანიშნულება ჰქონდა უკრაინასა და საქართველოს ზეწოლის მექანიზმი რუსეთზე, რომ რაც შეიძლება მორჩილი ყოლოდათ, მაგრამ მე მგონი კარგად არიციან რუსების ბუნება. ამაზე იყო ჩემი რეაქცია, რომ ჩვენ ამაზე მივიღებდით უდიდეს დარტყმას. საქართველო უდიდესი დარტყმა მიიღო 2008 წელს. 22% დაუკარგეთ და ამის უკან რეალურად იდგა გლობალური დაპირისპირება. ეხლა თუ ჩვენ გენეზის ამ მდგომარეობისა, ასე იგი, ჩაუღრმავდებით, ფაქტობრივად რამდენიმე წელია უკვე საკმაოდ დიდი ხანია უკრაინა ამზადდება რუსეთთან დასაპირისპირებლად. მზადდება, ამის ოფიციალური დოკუმენტაცია არსებობს, ოფიციალური ინტერვიუები არსებობს. მე დამაინტერესა ხა, მე არასდროს არ ვადევნები ყურადღებით უკრაინას, მაგრამ როდესაც აი ეს შეიქმნა, მე ავდექიდა მთელი არქივი, რაც კი შემეძლო და ხელი მიმიწვდებოდა უკრაინის ხელისუფლების ყველა ინტერვიუ. მე შემძრა იმან, რაც მოვისმინე, იმიტომ რომ ხალხი მიზანმიმართულად ამბობდნენ, რომ დიდი ომი გარანტირებულია. მერე უკვე ალაპარაკდნენ ატომობრივ იარაღზე და პუტინიც ამბობდა, რომ თავს დაესხმებოდა უკრაინას, თუ უკრაინა ნატოში გადაწყვეტდა გაწევრიანებას და ამას თავად ამერიკელი მაგას, იმიტომ რომ ეს ავტომატურად მიმართული იქნებოდა, ძალიან კარგად იცოდა ყველამ დასავლეთმაც, ეს არის რუსეთის წინააღმდეგ მიმართული და ნატოში გაწევრიანება და უკრაინის ტერიტორიაზე იმ სარაკეტო სისტემების და იმის განლაგება და მით უმეტეს ატომური ბომბის
გაჩენა და არა და უკრაინაში მაღალი დონის მეცნიერები იყვნენ, იმიტომ რომ ისინი ჯერ კიდევ საბჭოთა დროს ატომურ პროექტებში მონაწილეობდნენ, საკმარისი იყო, ქონოდათ ტექნოლოგია და გადასცეს მას ამერიკელებმა ტექნოლოგია და გადასცეს გამდიდრებული პლუტონიუმი. ანუ ბატონო, ეს ჭორის დონე არ არის, რომ ჩერნობილი. არა ბატონო, ამაზე რა ჭორზეა საუბარი, ეს არის ოფიციალური რამე, ეს ხაზი იყო ზაპოროჟიეში. Da, im donis, diah, im atomul elektrosadgurci, imitoromat nacene, vieseni, da, se șemne, im donis mecnere, bit ramdeni metreși, adhmauda, ethneoda, eshom, ce mi dat creni mogonili alari, am ashom ucrainis prezidenti, eshem tvitar, et de bota, da, mohta is, rat, mohta nu, am globalul de pirit spirebași rusetis gazuiane bismiznit și pirbeli săvla gadat gulicna ucrainis rogorți este tip figurisa deci când hedaut ucrainili halchis tragedias magram es conflict ucrainis tardas rude anu ce încă gadoinat slep sau țile glad ide că unebit, meratat schedal sa cartoloși esari provocație bit, hilul halsrat atucuret, amitu când gațile bit plieri halsit gadan, domnule vițarceanan, esari havela pris provocireba, havela gzit, igive rusetis sina ambe ganțhade bebi, igive imi dadgmuli videoviz gașreba, igive ucrainis dațuiz motivit, etadeti, rom, rogorme moactinon im maștabis provocație და ჩვენ კიდევაც ხო გვაქცევს აზერბაიჯანის ხალხსაც. ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. გაბადრებით.